დაძაბულობა პოლიტიკურ ოპონენტებს შორის არჩევნების მოახლოების პარალელურად იმატებს და როგორც ჩანს პოლიტიკოსები ცილის წამებასაც არ ერიდებიან. ქართული ოცნების წარმომადგენელმა დიმიტრი ხუნდაძემ მცხეთის მაჟორიტარობის დამოუკიდებელი კანდიდატის სააქციო საზოგადოება ზედაზენის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ცეზარ ჩეჩელი პოლიტიკური მოტივით საგურამოს სკოლის ფინანსურ დახმარებაში დაადანაშაულა. მან განაცხადა, რომ საინიციატივო ჯგუფის მიერ ცეზარ ჩეჩელის კანდიდატად დარეგისტრირებიდან მეორე დღეს ზედაზენმა საგურამოს საჯარო სკოლას ფინანსური დახმარება გაუწია. თუმცა აღმოჩნდა, რომ კომპანიამ 16 აგვისტოს მხოლოდ წინა თვეში აღებული ვალდებულება შეასრულა და ამ თემას პოლიტიკასთან და ჩეჩელთან კავშირი არ ჰქონდა. ისე მინდა აღნიშნო, რომ დირექტორმა მოგმართა 28 ივნისს. ჩვენ დაახლოებით ერთკვირიანი ვადა ავიდეთ იმისთვის, რომ გაგვეხილა ეს საკითხი, რამდენად შეგვეძლებოდა თანხობრივად, ეხლა თავისუფალი თანხების არსებობის შემთხვევაში როგორ დავეხმარებოდით, ეგ ერთი თემა იყო და მეორე კიდე პროცედურულად რამდენად სწორედ გავაკეთეთ. ეხლა რაც შეეხება ამ წერილს, მე ოფიციალურად ჩვენ მიმართეთ პასუხი, გავეცით 5 ივლისს, სადაც ჩვენ დაუდასტურეთ, ანუ 10000 ლარს მიმცემდით და რომელიც ოფიციალურად მათანაც მუნიციპალიტეტის სოფელ საგურამოს საჯარო სკოლაში შემოსული წერილიც დაფიქსირებულია 6 ივლისის მდგომარეობით. ვალდებულება ავიღეთ 6 ივლისს იმისი, რომ ჩვენ ამ თანხას გადაუხდიდით საგურამოს სკოლას, ანუ ამ სარემონტო საშუალებებზე, რომელიცაც თვითონ მოგვარცხეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის და ეხლა ყველას ვეხმარებით ჩვენ, ეხლა ბევრი რაღაცა რაც შეგვიძლია და შესაძლებლობების ფარგლებში ყოველთვის ვეხმარებით ხოლმე. სულხანიშვილის სიტყვებს ადასტურებს საგურამოს სკოლის დირექტორიც, რომელიც სკოლის რემონტისთვის საჭირო თანხის მოძიების ისტორიას ასე იხსენებს. 2016 წლის ივნისის თვეში დავკავშირდი და 28 ივნის ოფიციალური წერილით მიმართე სკოლისთვის ფინანსური მხარდაჭერის თაობაზე. სუფი იყო 7 ივლისს დადებითი პასუხი, რომ გამოგვიცხადებდნენ ფინანსურ მხარდაჭერას 10000 ლარის მოდენობით. ზედაზენშიც წარმოადგინე აბსოლუტურად ყველა ჩამონათვალი და საჭიროებები ჰქონდა სკოლასთან. მე მივმართე გენერალურ დირექტორს. კომპანიის მიერ გაღებული თანხა განათლების სამინისტროს თანხმობით სკოლის რეაბილიტაციას უკვე მოხმარდა. რა თქმა უნდა, ვაცნობე მე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფრასტრუქტურის სააგენტოს მიმართე, შევადგინე ხარჯდაღრიცხვა და მიმართე ნებართვისთვის, რომ ნება დაერთოთ სარემონტო სამუშაოების ჩატარებაზე. ვაცნობე, რა თქმა უნდა, რა თანხით ვაპირებდი სარემონტო სამუშაოების ჩატარებას და მივიღე დადებითი პასუხი და განვახორციელებ სარემონტო სამუშაოებს. ხუნდაძე აცხადებდა იმასაც, რომ ბოლო 4 წელია ზედაზენს ქველმოქმედებისთვის თანხა არ გაუღია, თუმცა დოკუმენტები ამჯერადაც საპირისპიროს ამტკიცებენ. 2012 წელში გავიხსენით პირველი, 2011 წელში დავიწყეთ მშენებლობა, ცხრათვის მანძილზე მიმდინარეობდა მშენებლობა და გამოვედით ბაზარზე 2012 წლის 2 აპრილს და მას შემდეგ მოყოლებული დაახლოებით 9 მილიონზე მეტი თანხა არის უკვე გაცემული. ხა შემიძლია კონკრეტულადაც ახლა ამოვიღეთ ეს თანხები, რაც იყო საქველმოქმედო თანხებად გაცემული მოსახლეობაზე. აქ არის ძალიან ბევრი სწავლაზეა დახმარება არის ხალხისთვის, ვისაც წამლები არ ქონდა, სამედიცინო სფერო არ იყო, უმწეოები, ეს არის როგორც თანხობრივი, ასევე არის ეს კი პროდუქციით, ესევე არის სხვადასხვა საშუალებებით, ზოგს ოპერაციებს უფინანსებდით, ნუ ეხლა რაც შეიძლება და მაქსიმალურად ვეხმარებოდით. უნდა ცოდნოდა თუ არა ცეზარ ჩეჩელს საგურამოს სკოლისთვის გადარიცხული თანხის შესახებ. კანონისა და კამპანიის წესდების თანახმად მას ამის ვალდებულება არ ჰქონდა. ფაქტს ამყარებს ისიც, რომ ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით იმ პერიოდში ჩეჩელი შევებულებაში იმყოფებოდა. ესე მას აქვს უფლება შეამოწმოს თითოეულ გადარიცხვა, თუ აინტერესებს შეუძლია გამოიაროს და გააკეთოს, მაგრამ პასუხისგებლობა ის, რომ მან უნდა შეამოწმოს, იმიტომაც არსებობს გენერალური დირექტორი, იმისთვისაც არსებობს საერთო საზოგადოება, რომელმაც დანიშნას, რომელიც სრული პასუხისგებლობა არ ჩემი და აქედან გამომდინარე ყავს ფინანსური დეპარტამენტი, ყავს სხვადასხვა ორგანოები, რომელსაც გადაწყვეტილებას ვიღებ ჩვენ. ამასვე ამბობს იურისტი ირინე ჯანელიძე. აქ უმაღლესი მართლობის
მუშაობის ორგანო კომპანიისა არის აქციონერთა საერთო კრება, შემდეგ მოდის სამთავრობო საბჭო და შემდეგ დირექტორი. რაც შეეხება ფინანსურ ტრანზაქციებს, დირექტორს აქვს სრული უფლება მოძლება წესდებით აწარმოოს ფინანსური ტრანზაქციები, მიიღოს გადაწყვეტილებები, ხელი მოაწეროს ხელშეკრულებებს. რა თქმა უნდა, კომპეტენცია გაყოფილია მართვის ორგანოებს შორის და სამთავრობო საბჭოს უფლება აქვს რომ გააკონტროლოს დირექტორის საქმიანობა და არა ფინანსური ტრანზაქციები და არა ბალდებულება. კონკრეტულად ის ტრანზაქცია, რომელიც დადგა ხა წესრიგში და განხილვის საგანია, დამოუკიდებლად ამაზე დირექტორი იღებს გადაწყვეტილებას, ისე რომ სამთავრობოს არ აქვს ბალდებულება გააკონტროლოს ყოველი ასეთი გადარიგი. შეგახსენებთ, რომ ცხეთაში მაჟორიტარად ქართული ოცნებიდან კენჭს დიმიტრი ხუნდაძე იყრის, ნაციონალებიდან ირაკლი ბერიაშვილი, ლეიბორისტული პარტიიდან გიორგი გუგავა, პატრიოტთა ალიანსი სიდან კონსტანტინე მორგოშია, ხოლო დამოუკიდებელ კანდიდატად ცეზარ ჩოჩელი, რომელსაც ბოლო კვლევების მიხედვით ამომრჩეველთა 61% უჭერს მხარს და პირველივე ტურში გამარჯვების შანსი აქვს.